Când გამოდნობით საუბრობთ პროდუქტებზე, მათ მნიშვნელობაზე, მათ გავლენაზე, ჩვენს ჯანმრთელობაზე, ვსაუბრობთ რომ ეს ასეთია, ის ისეთია, ის იმას შეიცავს, ეს ამას შეიცავს. Მაგრამ ჩვენ არ გვისაუბრია იმაზე, რომ ზოგჯერ დამუშავებების დროს კარგავს ამ მნიშვნელოვან თვისებებს, რომლებიც გვინდა რომ ჩვენ შეგვწინოს. Რა პროდუქტი მოდის ჩვენამდე და რა სახით, ამაზე ხშირად არ ფიქრობთ ხოლმე. Arsebobs ესეთი გამოთქმა ბაღიდან მაგიდამდე. Ეს კონცეფცია კულინარიაში ბოლო ათწლეულებში გაჩნდა. Როგორც კი ბოსტნეული მოიკრიფება, თიკა მისი ნუტრიციული საათი ჩართულია. Ჩართულია ხამათი საათი. Რაც უფრო მეტი დრო დგავა მისი ნიადაგი მოშორებიდან კერძის მომზადებამდე, მიტმეთ ვიტამინს და ბიოლოგიურ ღირებულებას დაკარგავს. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორ ვინახავთ და ვამუშავებთ ამა თუ იმ პროდუქტს. Რა თქმა უნდა. Როგორც ნუტრიციოლოგები ამტკიცებენ, შენახვის და მოხმარების წესს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. რადგან სწორედ ეს განსაზღვრავს, რამდენად სწორედ ექნება ამა თუ იმ პროდუქტს შენარჩუნებული, მასში არსებული ვიტამინები, ბოჭკოები, პროტეინები და ასე შემდეგ. ხო და მაშინ ის რომ მოსულო, რომ გვასწავლოთ ახლა როგორ შევინახოთ პროდუქტი და თერმულადაც როგორ უნდა დავამუშავოთ იმისათვის, რომ იყოს ეს ზუსტად იმ სასარგებლო შემადგენლობის, რომელიც გვინდა. თიკა, ბოსნეული დავიწყოთ. ბოსნეულს რომ შევიძენთ და მოვიტანთ სახში, დროულად მოვამზადოთ კერძი. Ну, ხშირად ხდება ისე, რომ ჩვენ შეიძლება პროდუქტი ვიყიდოთ, მაგრამ ვერ ან არ ვარძათ იმისთვის, რომ იმ პერიოდში გავაკეთოთ ზუსტად, მაგრამ თუ მაინდა მაინც უნდა შევინახოთ, სასურველია რომ შევინახოთ ცივ ან ოთახში, ან მაცივარში, იმ ტემპერატურაზე, რომელიც ანელებს, ესე ვთქვათ, ამ ვიტამინების კარგვის პროცესს. კარგი. ასე ხო ვიქცევით, ვინახოთ მაცივარში. Კიდე? Არ შეიძლება რომ ნახევრად მოვამზადოთ და მერე შევინახოთ მაცივარში. ჯობია რომ მთელი შევინახოთ, როგორც არის პროდუქტი, გარეცხვის გარეშე და მოხმარების წინ. მაშინ დავამუშავოთ, ხო? გარეცხვა იქნება ეს თუ დაჭრა თუ ასე შემდეგ. Გარეცხვა და დაჭრა. ბოსტნეულის მომზადების დროს, რაც ხშირად მათ მოხარშვას ან მოთუშვას გულისხმობს, ამ დროს შეიძლება შემცირდეს წყალში ხსნადი ვიტამინების შემცველობა. მათ შორის ფოლიუმის მჟავის, თიამინის, B6-ი და ვიტამინი ეს კონცენტრაცია. ეს განსაკუთრებით იმ საკვებს ეხება, რომელიც ცხელ და გახურებულ მდგომარეობაში იმყოფება 2 საათზე მეტ ხანს. თი კაი მაგალითად ბუფეტებში და კაფეტერიებში გვინახავს, რომ დიდი დროით ეს საკვები დევს, ხო? ცხელ მდგომარეობაში. ამ დროს ეს საკვები კარგავს სასარგებლო ნივთიერებებს, ვიტამინებს და ასე შემდეგ. სამაგიეროდ არ კარგავს ა ვიტამინს, რიბოფლავინს და ნიაცინს. Tika, mi-a zis că am postneul, rac upro strafat ikneba, m-am zadebuli, mi-a upro metia, am biologiul, girebuleba. Unde ga uitu, alții nu ce am de ce avem. Producti unde am moi harșot minimalul, moțul obit, alții, ise, rom, odnau paraudes. Asta pare că ce arhale, am nu dau parog, argat sui, șroep, stai. Asta, da, da, par, mă gre minimalul. Arat, o. Anu im წყალში ხსნად მინერალებს რო კარგავს? Იმიტომ რომ ანეიტრალებს მასში არსებულ ნივთიერებებს. Havas ხავ წყალს ცოტას, ესე იგი როცა მინე წარხლის მოხარშვა, კი ბატონო. იქა გამომარჩენო. ხე რა ხდება, ოღონ ქალმაიტრიალო სამზარეულოში აქედან ერთხელ დაგმასაც სტარტია ნიკიდან ა ჩამცმელი წყალს ქირუს, რას? აბა როგორ? ვიცოდი რომელი მარცხი. ქირუ ჩამცმელი ყოლია. აბა როგორ ბეჭედის მოიხსნა? ა? ნახე. ო, რა იდეალურია. რა გავაკეთო ხა ამ ქირურგიული დაჭედა. კარტოფილი. Tika, da, საკეთებ. Კარტოფილს ვთლი, რა უნდა გავაკეთო, აბა. Tașe მომიყევი ხა ეს კარტოფილი, როგორ მოვხარშვა შეწვა. Ცოტა წყალში? Tika, მინდა გითხრა, რომ ბოსტნეულში და ხილში შემავალი სასარგებლო ნივთიერებები კონცენტრირებულია კანის ქვეშ. Ამიტომ დაუტოვეთ პროდუქტებს კანი, როცა ეს შესაძლებელია. Ან რაც შეიძლება თხლად მოაცალეთ ის. ეს ხო თხელია, თუ არ თხელია? Ნახე, აი ფაქტიურად ძალიან ეკონომიურად გავთავე. ფესვებიანი ბოსტნეული, როგორც არის კარტოფილი, ჭარხალი ან სტაფილო, უმჯობესია თიკა კანიანად მოხარშოთ და შემდეგ ავაცალოთ კანი. გასაგებია. ქირურგი შეფასებით როგორი გაქვს? მე უფრო ხმა ჩემილია. მოდი, აბა. მოდი. აქ არის ქირურგი. ჩამაცვი ხოლმე.
Ortcoze bohărșuiesc metodz, vidre ce au lebriu șețuas anharșuas, șențuari producti, nu rogurce si, sa cum te ur, schim suchete tome, schim și argaus, și să avem istui sebes. Cum să șențuari cartofi, să are ferie jobs? Da, are ferie rușuelis, mai mai mult, nu merg pirueli. E tan hobby. Asta e o tică mi-a dat haram, arunda harșua producte bi. Dithans, vinaidan, argaus, tavis, tu sebe. Așa, dar irom, producte, și el bine, nu am zadat, tot au cuces. Meore, dresa, nu mă gui, ne bitez, cred că e vas. Cați heleba, sueti na, de gebi, anu, misi, cați heleba, oare si ia, jobi, ați sivat, nu uitați, tu uitre, tau de înșeva, tot este produs. Dacă le-ți sau uzi, sivat, rogom, e Soushi, cartofi, huade. Soushi, chiar e magram. Soushi, ce obiero, ca ați hrăba magram. Ise, da, cartofi, cartofi, cu adana e tui sevast. Recomandire bulia, bostneuli, sem schuil na treba tacra. Ha? Radgan, bostneuli, zedapir, supro, naclebi, șeheba, conde, șang, batan. Da, și ai narcinos vitamine. Amaze, naclebi, arminta, amaze, naclebi, arunda, i ho se sii cartofi, naceri. Tu guindarab ce ai narcinos, i s-a sărgebot, i se bebi. Tica, da, este tacra, schotașoris, soțhal, momza de basat seheba, smagaita, kitstap, amidor, romel, soțhal, un ambo am zadot. Soțhali salate, romel, tu nagavit, anot, suprazi, sa surbelia, mis momza des, da, schotomam de, am odin mitu fitadre. Ibatanu, gava, kete, da, gavi, kete, da, schadit mi virtit. Ide rău nebicotet. Rogurt calșii hașafti ca cartofils. A doua bulșii tu țivși. Țiv calșii de, pentru că argat ca vreți să am ancautli, ai arsit iar măcțot, m-am cuznop. Mere, argat dau para, au damate bardam cirdes, lesi mito romale, ito, tank argat mi-o cos mohașul, argi mohașul cartofili, da, dgam și mdec cecuse. Mai nu s-a rupt creșirimit. Postneul romelit mici zedea pe zemodisa, bolița barda, lobio, Procoli, adugebul tqalshi unda chavqarot. Da ise mevkharshi. Da kartofili romelits mitsis kvemot modis? Mitsashi chapruli postneuli kartofili charkhali stapilo da ase. Shemdeg unda mevkharchot tsil tqalshi martali khar. Yes, ise igi vifiket, kartofilis mevkharshot an zotnia tkoda. Tsil tqalshi chavdot, ra karkia. Umarino tqalshi yobot. Rasats vizav davaklep tqals, rogorc mirchiet da kide rasats vizav, kho mano sarchaqri rogorc vaketebi da kans da utovem. Ekhla Picrop, ragava, ketoas, vahșmat, magram vițiro, vitamine, vița, secne, ce mi-e vahșami. Am uitat meța, veti e hlad, zustat, eticul, uitat, am și de pe pit.